განათლების სამინისტრო საჯარო სკოლების დირექტორების სერტიფიცირებას იწყებს. რა მოთხოვნები აქვს სამინისტროს, როდის განახლდება სწავლა და როდის დაურიგდებათ სახელმძღვანელოები მოსწავლეებს? როგორც დაგვიპირდით, ამაზე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. და ჩვენი სტუმარია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ზოგადი განათლებისა და მართვის განვითარების დეპარტამენტის თავმჯდომარე ლია გალბატონი. ლია გიგაური, დილამშვიდობის გალბატონი ლია და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მივესალმები ტელემაყურებელს. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. განათლების სამინისტრო, როგორც აღნიშნეთ, იწყებს საჯარო სკოლების დირექტორების სერტიფიცირების პროცესს. როდის დაიწყო რეგისტრაცია, რა მოთხოვნები აქვს სამინისტროს და კონკრეტულად ვის ეხება ეს პროცესი? მოგახსენებთ, პროცესი დაიწყო გუშინ პირველი დღე იყო რეგისტრაციის. რეგისტრაცია გაგრძელდება 7 აგვისტომდე. რეგისტრაციის დასრულების შემდეგ უკვე რაღაც ერთი კვირა დაეთმობა წარმოდგენილი დოკუმენტების გადარჩევას, ანუ იმ აპლიკაციების გადარჩევას, რომელიც პირველად ელექტრონულად ივსება აპლიკანტის მიერ. ეს სიახლეა, დიახ, აქამდე სხვა ფორმით ხდებოდა ხოლმე რეგისტრაცია. წელს უკვე შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი ტერიტორიიდან, ადგილიდან შეავსოს ელექტრონულად თავისი აპლიკაცია და ამით დასრულდება მისი რეგისტრაციის პროცესი. რეგისტრაციის დასრულების შემდგომ განათლების და მეცნიერების სამინისტრო გადაარჩევს ამ დოკუმენტებს, რამდენად შესაბამისობაშია მოთხოვნებთან. მოთხოვნები არ არის რთული, ეს რეგულირდება კანონით ზოგადი განათლების შესახებ და ის მოითხოვს მხოლოდ სამწლიან გამოცდილებას და უმაღლეს განათლებას. ამის შემდეგ უკვე გამოქვეყნდება სია იმ გამცხადებლების, კონკურსანტების, რომლებიც გადავიდნენ შემდგომ ეტაპზე და ეს ეტაპი გახლავთ ტესტირება. ტესტირება. ისე რეგისტრაციას რო დაუბრუნდეთ, სანამ გადავალთ ტესტირებაზე, გუშინ დაიწყო მართალია რეგისტრაციის პროცესი, მაგრამ დაახლოებით თუ ვარაუდობთ, რამდენი განაცხადი და რამდენი აპლიკაცია შეიძლება? ჩვენ ვფიქრობთ და წინასწარი პროგნოზით გათვლილია, რომ საკმაოდ ბევრი იქნება მსურველი, 15-20000-მდე იქნება მსურველი. ნუ გამომდინარე იქედან, რომ წელს ვადგავდით საჯარო სკოლის დირექტორების უმრავლესობას, მე მინდა გითხრათ, რომ 2084 სკოლიდან მხოლოდ 8 დირექტორი გუშინდელი მდგომარეობით არის არჩეული და სერტიფიცირებული და პლუს არჩეული. შესაბამისად, ისინი დაემატებიან იმ ნაკადს, რომელიც გარედან იქნება მსურველი და საკმაოდ დიდ რაოდენობას ვარაუდობთ, რომ დირექტორების მსურველი იქნება. რამდენი გადაირჩევა, არის კონკრეტული რიცხვი თუ გააჩნია მოთხოვნას, ვინც დააკმაყოფილებს, ყველა გადაირჩევა. გადარჩევის შემდეგ გამცხადებამდე უნდა დაწეროს ტესტი. ტესტი 21-22 აგვისტოს უკვე ჩანიშნულია. ეს მოხდება ასევე პირველად ელექტრონულად და ცენტრალიზებულად, მხოლოდ 2 დღის განმავლობაში 4 სესიად და ყველა აპლიკანტი თავისი რეგიონის მიხედვით დაწერს ამ ტესტს, არ დაჭირდება თბილისში ჩამოსვლა. მონიშნავენ ისინი აპლიკაციაში სად სურთ, რომელ რეგიონში სურთ რომ გაიარონ ტესტირება და იმ რეგიონში გაივლიან ტესტირებას. მე ვამბობ რეგიონს და არა რაიონს, იმიტომ რომ ყველა რაიონში შესაძლებელია არ იყოს მსურველი, გამომდინარე იქიდან სად იქნება უფრო დიდი ჯგუფები კონკრეტული აპლიკანტების. ჯერჯერობით ჩვენ განსაზღვრული გვაქვს 116 ცენტრი რეგიონების მიხედვით ეს სხვადასხვა რაიონში, მაგრამ თუ იქნება წარმოდგენილი განცხადებები სხვა რაიონებიდან და სხვაგან უფრო მეტი იქნება მსურველი, ამის გადალაგება შესაძლებელია. ტექნიკური უზრუნველყოფა უკვე არსებობს, ანუ გამართულია ეს სისტემა თავისი კომპიუტერებით, ვიდეო თვალებით, პროგრამით, ასე რომ ყველაფერი იქნება გამჭვირვალედ, იქნება მაქსიმალურად კომფორტული გარემო. მიუხედავად იმისა, რომ ტესტი 3 საათი უნდა წეროს განცხადებელმა, ყველა პირობა იქნება შექმნილი, რომ შვიდ წნარ ვითარებაში ყოველგვარი ზედმეტი ემოციების და სტრესის გარეშე დაჯდეს კომპიუტერთან და იმუშაოს. და ის არაფერს არ შეუშლის და ეტაპებს რა დაუბრუნდეთ? ხო, რამდენი ეტაპია და როგორია პირველი ეტაპი? ანუ ზოგადად ეს სერტიფიცირების ეტაპი არის კონკურსის პირველი ეტაპი, დირექტორების შესარჩევი კონკურსის პირველი ეტაპი. სერტიფიცირების ეტაპი შედგება ამ ორი ნაწილისაგან. პირველი ეტაპი ეს გახლავთ გასაუბრება, რაზეც ვისაუბრეთ და მეორე ეტაპი ეს იქნება უკაცრავად ტესტირება, რაზეც ვისაუბრეთ და მეორე ეტაპი იქნება გასაუბრება. კარგით, მოდი ტესტს რო შევეხოთ კონკრეტულად. 3 საათის განმავლობაში მოუწევთ ამ ტესტის შესრულება. მათ ვისაც სურს დირექტორობა ან არის და უნდა გაიაროს ეს პროცესი. რისგან შედგება ტესტი და რა კონკრეტულად რა არის გასაუბრება? ეს რა, ტესტი შედგება ძალიან ბევრი ნაწილისაგან, მინდა გითხრათ და ეს შორს წაგვიყვანს ჩამოსვლა. ჩამოთვლა ამის ყველაფერი დევს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ვებგვერდზე. უბრალოდ გეტყვით, რომ შემოწმდება როგორც იმ საკანონმდებლო აქტების ცოდნა, რომელიც აუცილებელია სკოლის დირექტორისათვის, ასევე მისი პროფესიული უნარჩვევები, რამდენად შეუძლია სტრატეგიული აზროვნება, რა თქმა უნდა, სკოლის არეალს გულისხმობ ამ შემთხვევაში, შეუძლია თუ არა დაგეგმოს სკოლის მოქმედებები, ასევე ადამიანური რესურსების მართვის მიმართულებით იქნება кейსები, ასევე იქ იქნება кейსები ლოგიკა
კასთან დაკავშირებით, ლოგიკურ აზროვნებასთან, ზოგად უნარჩვევებთან დაკავშირებით, საკმაოდ ბევრი და ნიუანსი იქნება გათვალისწინებული, თუმცა არ იქნება რთული ეს ტესტი იმ ადამიანებს, ვისაც ჩაბარებული აქვთ გასულ წლებში, მსგავსი ანალოგიური ტესტირება, მინდა ვუთხრა, რომ დაახლოებით მსგავსი იქნება ეს ტესტი, რთული არ იქნება და ვისაც ერთხელ აქვს გამოცდილება, მისთვის ალბათ შეიძლება ვთქვათ, რომ მარტივიც იქნება ეს ტესტი. გასაუბრებას რა შეეხება? გასაუბრება უკვე კი, მხოლოდ მას შემდეგ იქნება, თუ კონკურსანტი დაძლევს მაქსიმალურ ქულათა 60%, ის ხდება მომდევნო ეტაპზე, ეს გახლავთ გასაუბრება. გასაუბრებაც ასევე რამოდენიმე კომისია იმუშავებს და გასაუბრების ეტაპიც არ იქნება, ასე ვთქვათ, მოკლე ვადიანი, იმიტომ რომ რამდენადაც ვარაუდობთ, რომ ძალიან ბევრი და მომზადებული განცხადებელი და კონკურსანტი ქვეყნდება, შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც თვენახევარი გაგრძელდება ეს გასაუბრება. თუმცა შესაძლებელია კიდევ უფრო ხანგრძლივი დროითაც გაგრძელდეს, გააჩნია რამდენი ადამიანი გადალახავს. კი, გასაუბრების შემდგომ ღებულობს, როდესაც გადალახავს აპლიკანტი ამ მეორე ეტაპსაც, ის ღებულობს სერტიფიკატს. სერტიფიკატი არის, ასე ვთქვათ, საშუ იმისათვის, რომ შემდგომ ადამიანმა მონაწილეობა მიიღოს დირექტორების შესარჩევ კონკურსში. დირექტორების შესარჩევი კონკურსი გამოცხადება სერტიფიცირების პროცესის დასრულების შემდეგ. კონკრეტულ სკოლებზე, სადაც არ ყავს არჩეული დირექტორები, იმ სკოლებზე გამოცხადდება ვაკანსიები და დაიწყება კონკურსი. კონკურსი შედგება ასევე ორი ეტაპისაგან. პირველი ეტაპი ეს არის, იქ უკვე გასაუბრებასაც ვერ დავარქმევთ, პრეზენტაცია კომისიასთან და უნდა დირექტორობის მსურველმა წარმოადგინოს სტრატეგიული გეგმა იმ სკოლის, სადაც მას სურს რომ იყოს დანიშნული არჩეული. თუ გადალახავს ამ ეტაპს და ის წარმოადგენს სრულყოფილად ამ სტრატეგიულ ხედვას, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს გეგმა, როდესაც თუ ადამიანი არ მუშაობს იმ სკოლაში იყოს, ესეთი ჩავთვალოთ რომ სრულყოფილია, მაგრამ მას უნდა ქონდეს ის ხედვა და უნდა დაგვარწმუნოს იმაში, რომ ეს ხედვა შეესაბამება კონკრეტული სკოლის საჭიროებებს, მას აქვს სტრატეგიული აზროვნება და შეუძლია დაგეგმოს სტრატეგიულად პროცესები, იცნობს სკოლის ცხოვრებას კარგად და შეუძლია ამ სკოლის მართვა. ამის შემდეგ ისინი იქნებიან ვიზირებული სკოლაში, ვინც გაივლის ამ კონკურსს და სკოლაში ვიზირება ნიშნავს იმას, რომ იგივე პრეზენტაცია უნდა გააკეთოს სასკოლო საზოგადოებასთან. სასკოლო საზოგადოებასთან პრეზენტაციის შემდეგ რამოდენიმე კანდიდატი იქნება წარდგენილი, არა უმეტეს, რა თქმა უნდა, სამი კანდიდატის ერთ სკოლაში. იქიდან შეირჩევიან საუკეთესოები, ანუ ორი, ანუ შეიძლება ერთიც იყოს ეს და შემდეგ უკვე ტარდება იმ სკოლაში არჩევნები. არჩევნებს ატარებს სკოლის სამეურვეო საბჭო და არჩევნებში გამარჯვებული კონკურსანტი დაინიშნება, აირჩევა და დაინიშნება, რეგისტრაცია მოხდება მისი ამ სკოლის დირექტორად. საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, როდესაც ვარაუდობთ და ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც დეკემბრის შუა რიცხვებში, ანუ წინასწარი პროგნოზებით, რაც იყო გათვლილი, დასრულდება სერტიფიცირების პროცესი დეკემბერში და დეკემბრის ბოლოს უკვე დაიწყება გამოცხადება კონკურსი და ალბათ ეს ერთი თვე მინიმუმ გაგრძელდება. ალბათ 2014 წლიდან დაინიშნებიან ახალი დირექტორები. რას ურჩევდით უპირველეს ყოვლისა, რა გაითვალისწინოთ, თქვა, თუნდაც ტესტირების პროცესში ან გასაუბრებაზე? იცით, როგორც წაღან აღნიშნე, ძალიან ბევრი მომზადებული დირექტორი ყავს. ესენი არიან მოქმედებიც და ისინი, ვინც ჩააბარა გასულ წელს ანალოგიური გამოცდები. მზაობის დონე მგონია, რომ იქნება ძალიან მაღალი და საკმაოდ კარგი ნამუშევრები იქნება. ამიტომ მე მართ ერთადერთი, რასაც ვურჩევ, მინდა რომ იყვნენ ძალიან შვიდად, კომფორტულად იგრძნონ თავი და წინასწარი სტრესის გავლენის ქვეშ ნუ მოექცევიან. კარგი, ცოტა ხნით გვერდზე გადავდოთ სერტიფიცირების და კონკურსის პროცესი. შევეხოთ სწავლის დაწყებას. ძალიან ბევრი ბევრჯერ იყო დასახელებული, თქვა, 1 სექტემბერი, სხვა თარიღები და კონკრეტულად თუ არის ცნობილი, როდის დაიწყება? კი, რა თქმა უნდა, არის და ეს რეგულირებული პროცესია და მინისტრის ბრძანებით განსაზღვრულია და ბოლო წლებში თითქმის არ შეცვლილა. ჩვენ 15 სექტემბერს ვიწყებთ ყოველთვის სწავლას, თუმცა წელს 15 სექტემბერი გახლავთ კვირა და ამიტომ 16 სექტემბრიდან დაიწყება სასწავლო პროცესი. ჩვენი ნებართვის ჩაგერთებით შეიძლება მე ერთ კლას შემოგაწევთ. სახელმძღვანელოებს რაც შეეხება მოსწავლეებს სწავლის დაწყებამდე და ორიგდებათ სახელმძღვანელო თუ პროცესის დროს. სახელმძღვანელო უფასო სახელმძღვანელობის პროგრამა, როგორც მოგეხსენებათ, უკვე დაწყებულია, დაბეჭდილია სახელმძღვანელობის დიდი ნაწილი და დარიგებულია, ზუსტად შემიძლია გითხრათ, 60% ამ სახელმძღვანელობის გუშინდელი მდგომარეობით ვამბობ ამას. და გრძელდება, რა თქმა უნდა, ეს პროცესი ორგანიზებულად ტარდება, ყველა სკოლაში მიდის. ანუ სექტემბრამდე ყველა სკოლაში იქნება მიტანილი შესაბამისი სახელმძღვანელოები. რაც შეეხება დარიგებას, როგორც დაგეგმილია, უკვე გადარჩევა ხდება იმ სკოლებში, სადაც შევიდა ეს სახელმძღვანელოები, გადარჩევა
ნიშნავს იმას, რომ შეტანილი სახელმწიფოები კლასების და მოსწავლეების მიხედვით კომპლექტდებოდა, მოსწავლეებს ისინი დახვდება უკვე დაკომპლექტებული საკუთარ მერხზე, როდესაც გამოცხადებიან ისინი სკოლაში. კომფორტიერიან ბავშვები ისეთო კლასელებს ბუკდაურიგდება თანამ მიმართულები თუ არა იმას ახლა. დიახ, ანუ მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი რესურსი და იმისათვის, რომ სწავლა გახდეს უფრო სახალისო, საინტერესო და თანამედროვე ტექნოლოგიებით შევიდეს, ძალიან დიდ როლს ასრულებს ეს ბუკები. ბუკები არის პატარა ესეთი პერსონალური კომპიუტერები, რომელშიც ჩატვირთულია სხვადასხვა პროგრამები. წლევანდელი, რა თქმა უნდა, წელსაც დაურიგდებათ ეს ბუკები, მაგრამ იქნება განსხვავებული ვიზუალურადაც, ანუ დიზაინით და შიგთავსით. შიგთავსი ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი პროგრამა იქნება ჩატვირთული, უფრო კომფორტული იქნება მოხმარების თვალსაზრისით და უფრო საინტერესო იქნება. განსხვავება გასული წლის ბუკებიდან წლევანდელი პროგრამების, ეს არის პროგრამული უზრუნველყოფა განახლებული, ანუ უფრო უახლესი ტექნოლოგიებია და რაც შეეხება უკვე მოხმარების თვალსაზრისით, პირველი კლასის გარდა უკვე ეს ბუკები გამოყენებული იქნება მეორე და მესამე კლასებშიც, ანუ ის თუ წინა წლის ბუკები იყო პირველ კლასზე ორიენტირებული, ეს იქნება სამ წელიწადზე ორიენტირებული და ისეთი პროგრამებით უზრუნველყოფილი, რომ მოსწავლეს არ მობეზრდება ამ ბუკის გამოყენება, ანუ ის ყოველთვის იქნება საინტერესო. სამი წლის განმავლობაში. კარგი, მოკლედ შევეხოთ სამინისტროს გეგმებს, კონკრეტულად კი პროფესიულ ორიენტაციის მიმართულების თუ არის რაიმე სიახლე. დიახ, ანუ ეს არის ესე ვთქვათ სიახლე დაგეგმილი, დამუშავებული, ყველაზე უფრო ალბათ როგორ გითხრათ, უახლესი და საინტერესო პროექტი. მოგეხსენებათ, რომ განათლების ორიენტაცია, ეს მნიშვნელობა შრომის ბაზარზე და ეკონომიკაზე ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ამიტომ ჩვენ პატარა კვლევა ჩავატარეთ და ამ კვლევამ დაგვიდასტურა, ну, წინასწარი განწყობები და ეჭვები, დასაბუთებული ეჭვი იყო, რა თქმა უნდა, ეს ეჭვიც, რომ ჩვენი მოსწავლეების უმრავლესობა გაუცნობიერებლად აკეთებს პროფესიის არჩევანს. ის კვლევა, რაც პირველ კურსელებთან ჩავატარეთ, ძალიან პატარა კვლევა იყო, მაგრამ შედეგი იყო საკმაოდ ნეგატიური. პირველ კურსელების უმრავლესობა ამბობს, რომ არასწორად აირჩია პროფესია და როდესაც დაამთავრებს, შეიცვლის ან უკვე იცის, რომ სხვა რაღაც აინტერესებს და აპირებს, რომ მიატოვოს სწავლა ან გადავიდეს სხვა ფაკულტეტზე. ამის მიზეზი არის ის, რომ პროფესიის განსაზღვრისას არავინ არ ეხმარება მათ და ძირითადად, რასაც ჩვენი კვლევა გვიჩვენებს, პროფესიას ირჩევენ გარემო ზემოქმედებით, ანუ პოპულარული რა არის პროფესია, მეორე კატეგორია, რაც წამოვიდა წინ, მშობლების რჩევა იყო, ან სადაც უფრო იაფია სწავლა, ანუ ამაზე იყო დამოკიდებული. და იმისათვის, რომ გაცნობიერებული არჩევანი საშუალება მივცეთ მოსწავლეებს, რომ სწორად აირჩიონ პროფესია, ჩვენ ვიწყებთ პროფესიული ორიენტაციის და კარიერის დაგეგმის საათების ჩატარებას. ეს მთელი კომპლექსია, სისტემა, რითაც დავეხმარებით. კი, რითაც მშობლები უფრო აქტიურობენ და ეს მშობლებთან კომუნიკაციასაც ნიშნავს, იმიტომ რომ იმ მშობელსაც ჭირდება ინფორმაცია, როგორი რომელი პროფესიები არსებობს, რომელზეა მოთხოვნა და ეს არ შემუშავებულა მხოლოდ განათლების სამინისტროს ფარგლებში. კი, და ბოლოს რომელი და მონაწილეობას ღებულობდნენ დამსაქმებლები, პროფესიული ორგანიზაციები, უმაღლესი სასწავლებლები ამაში, ანუ ეს კომპლექსური პროგრამა შემუშავდა და რაც თავრა პროფესიული სასწავლებლებიც და ჩვენთან ერთად მუშაობენ სხვა სტრუქტურებიც, მაგალითად სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროც, ну, თითქმის ყველა სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფას გააკეთებენ ჩვენთან ერთად, ანუ ეს კომპლექსური სისტემაა და ძალიან ბევრი შემიძლია ამაზე ვისაუბრო და კომპლექსური სისტემა ნიშნავს იმას, რომ თითოეული თავის როლს შეასრულებს და ინფორმაციას მიაწვის არსებული პროფესიების შესახებ და რაც მთავარია, მოხდება მოსწავლეების უნარჩვევების კვლევა, რომ რამე პროფესიაში იქნება უფრო წარმატებული ესა თუ ის ადამიანი და პერსონალური კვლევები იქნება ამაში, ფსიქოლოგებიც იქნებიან ჩართული და მოსწავლის დაკვირვებას საფუძველზე განუსაზღვრავენ მას სავარაუდოდ. ნამდვილად საჭირო არის და ეს აქამდეც უნდა გაკეთებული იყო, მე მგონი უფრო დაკვალიანდება აბიტურიენტის და ზუსტად ეს უნდა საჭირო. ერთი რასაც დავამატებ, მაინც თავისუფალი იქნება არჩევანში, უბრალოდ კი, თქვენ მიჩნობერებული. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამ საინტერესო საკითხების დეტალებში გაგვარკვიეთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ზოგადი განათლების მართვისა და განვითარების დეპარტამენტის თავმჯდომარე ქალბატონი ლია გიგაური. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა.